შენ უკრაინელი ჯარისკაცი ხარ, რომელიც დივანზე ისვენებ. შეიძლება გაზი ან სასმელს სვამ, ან ჩიპსებს ჭამ. ეს სასიამოვნო დასვენების მომენტია, მაგრამ მერე გახსენდება, რომ საქმე გაქვს გასაკეთებელი. ამიტომ მიღებ მართვის პულტს და უშრობ ჩამომგდებ დრონს ფრენაში. რუსეთის კიდევ ერთი შაჰიდის ტიპის დრონი ჩამოვარდა. საკუთარი დივნიდან ახლახან ჩამოაგდე რუსული დრონი, რომელიც 100 კილომეტრის მოშორებით დაფრინავდა. და ამისთვის უკრაინაში ყოფნაც კი არ დაგჭიროებია. უკრაინელმა ინჟინერებმა გენიალური გზა იპოვეს, რომ რუსეთს თითქმის ნებისმიერი ადგილიდან დაარტყან და პუტინს მხოლოდ ყურება შეუძლია, როგორ გრძნობს მისი დრონების როებით კილტკილს. ეს ყველაფერი უკრაინის თავდაცვის მინისტრის მიხარის მიხაილო ფედოროვის თქმით ხდება, რომელიც ამბობს, რომ უკრაინამ შეიმუშავა და განათავსა ახალი შესაძლებლობა, რაც მის ჩამომგდებ დრონებს უფრო ძლიერებს ხდის, ვიდრე ოდესმე ყოფილა. ეხლა დრონების ოპერატორებს აღარ სჭირდებათ ფრონტის ხაზზე ყოფნა, რომ თავიანთი ჩამომგდები დრონები მართონ. ისინი შეიძლება თითქმის ყველგან იყვნენ, ასეულობით ან თუნდაც 1000-ობით კილომეტრის დაშორებით. კიევში ჩამომგდები დრონის ოპერატორი შეიძლება მართავდეს დრონს, რომელიც დონეცკში რუსულ შაჰიდს ანადგურებს. ლოვში, რომელიც თითქმის ყველაზე დასავლეთით მდებარე დიდი ქალაქია უკრაინაში, ოპერატორი შეიძლება დივანზე წამოწოლილი იყოს და ამავე დროს თავისი ჩამომგდები დრონებით შაჰიდებს ანადგურებდეს სუმში, ზაპოროჟიეში ან თითქმის ნებისმიერ სხვა ადგილას უკრაინაში. ინაში ფედოროვი კიდევაც ამბობს, რომ უკრაინის ჩამომგდები დრონები შეიძლება საზღვარგარეთიდანაც იმართებოდეს, რაც სრულიად ახალ შესაძლებლობებს ხსნის იმ ადამიანებისთვის, ვინც თავად უკრაინაში არ იმყოფება, რომ შეუერთდნენ ბრძოლას რუსეთის წინააღმდეგ. რუსეთს ეგონა, რომ უკრაინის დრონების ოპერატორები უკვე გაშიფრული ხალდა და მერე რაღაც შეიცვალა. ეს რაღაც გიჟურ ტესტებში გამოაშკარავდა, რომლებმაც აჩვენა, რამდენად კარგად მუშაობს უკრაინის ჩამომგდები დრონები მაშინაც კი, როცა მათ 100 კილომეტრით დაშორებული ადამიანები მართავენ. ამ ტესტში ოპერატორმა გამოიტანა სისტემა სახელად Hornet Vision Control, რომელიც კომპანია Wild Hornets-მა შეიმუშავა და როგორც ჩანს, აპირებს ბრძოლის ველი რადიკალურად შეცვალოს. ჩრდილოეთ უკრაინაში მდებარე ოპერატორი მართავს ჩამომგებ დრონებს, რომლებიც გამოიყენეს შაჰიდის დრონების ჩამოსაგდებად, დაახლოებით 5 მეტრის 500 კილომეტრის დაშორებით. არსებობს ვიდეო მასალაც, რომელიც ადასტურებს უკრაინის ახალ შესაძლებლობებს. ეს მოწყობა არაფრით განსხვავდება იმ წყობისგან, რომელსაც გეიმერი Call of Duty-ს ან PUBG-ს სათამაშოდ გამოიყენება. დრონის ოპერატორი კომპიუტერის წინ ზის. ეკრანზე ჩანს Sting-ის ტიპის ინტერსეპტორი, დრონის პირდაპირი, უმაღლესი ხარისხის ვიდეო სიგნალი, რომელიც დაახლოებით 2000 კილომეტრით დაშორებით დაფრინავს. ხელში კონტროლერით ოპერატორი მცირე ცვლილებებს ახორციელებს, რომლებიც ეკრანზე ინტერსეპტორის მოძრაობაში მყისიერად აისახება. ეს არის დისტანციურად მართვადი ომი. ეს ნიშნავს, რომ ახლა უკვე ჩვეულებრივ გეიმერსაც კი შეუძლია დიდი როლი ითამაშოს უკრაინის ცის დაცვაში რუსული დრონების წინააღმდეგ. ამ ახალი ტექნოლოგიის შექმნას 1 წელი დასჭირდა, როგორც ფიოდოროვმა გაამხილა 23 აპრილს ტელეგრამის პოსტში, სადაც მან წარმოადგინა ინოვაცია, რომელიც უკრაინამ შეიმუშავა რუსეთის შაჰიდის საფრთხის წინააღმდეგ საბრძოლველად. 1 წლის წინ Brave One-ის მეშვეობით დავიცლეთ ინტერსეპტორი დრონებისთვის დისტანციური მართვის ტექნოლოგიის განვითარება და ტესტირება. დღეს გვაქვს დადასტურებული შედეგი. სამიზნეების ჩამოგდება ასეულობით და 1000-ობით კილომეტრის მანძილზე, განაცხადა ფიოდოროვმა. ასე რომ Brave One ზუსტად იმას აკეთებს, რისთვისაც შეიქმნა. 2023 წელს უკრაინის მიერ დაწყებული Brave One არის სახელმწიფოს მხარდაჭერილი ჰაბი და თავდაცვის ცენტრი, რომელიც უკრაინას საშუალებას აძლევს ხარი დაუჭიროს და დააფინანსოს დრონების მწარმოებლები და სტარტაპები მთელი ქვეყნის მასშტაბით. იბია იმაში მდგომარეობს, რომ ინოვატორებს შეუძლიათ დარეგისტრირდნენ პლატფორმაზე და უკრაინამ შეძლოს ინვესტირება იმ ტექნოლოგიებში, რომლებიც ყველაზე მეტად დაეხმარება მას რუსეთთან ომში. ინტერსეპტორი დრონების ასეულობით კილომეტრის დაშორებიდან დისტანციურად მართვა უკრაინის ფულის საკმაოდ კარგი გამოყენება ჩანს. ვინიცის მომავალში ეს შეიძლება იქცეს ტექნოლოგიად, რომელიც უკრაინულ FPV დრონებში ჩაშენდება. ეს სრულიად შეცვლიდა უკრაინის ომის სახეს და ძალიან მალე აგიხსნით რატო. ეხლა კი ფიოდოროვი ამჯობინებს ყურადღება გაამახვილოს იმაზე, თუ რას ნიშნავს ეს ახალი ტექნოლოგია უკრაინის საჰაერო თავდაცვის მომავლისთვის. უკრაინა მსოფლიოში პირველი ქვეყანაა, რომელმაც სისტემატურად დანერგა დამჭერი დრონების დისტანციური მართვა. ეს არის თავდაცვითი ინოვაციების დანერგვის მაგალითი და საჰაერო თავდაცვის ახალი სტანდარტის ჩამოყალიბება აცხადებს ფიოდოროვი. როგორც ჩანს, უკრაინის დამჭერი დრონების მწარმოებლები უკვე სწრაფად აითვისებენ ამ სრულიად ახალ ტექნოლოგიას. უკვე 10-ზე მეტმა კომპანიამ დაიწყო დისტანციური მართვის შესაძლებლობის ინტეგრირება საკუთარ დამჭერ სისტემებში. ზუსტად როგორ ახერხებს უკრაინა ამ ყველაფერს ძალიან მკაცრად დაცული საიდუმოა. და ასე უნდა იყოს. უკრაინას არ სურს რუსეთს რაიმე მინიშნება მისცეს, რაც პუტინის პაწისებს მისცემდა შესაძლებლობას, შექმნან მსგავსი სისტემა, რომლითაც შეძლებდნენ უკრაინის შორმანძილზე დარტყმების ჩაშლას. საბოლოო ჯამში უკრაინა ამ მიმართულებით უკვე რუსეთს უსწრებს. მარტი იყო პირველი თვე პუტინის შეჭრის შემდეგ, როდესაც უკრაინამ რუსეთში უფრო მეტი დრონი გაუშვა, ვიდრე რუსეთმა უკრაინაში. ამ უპირატესობის შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანია უკრაინის ომის ძალისხმევისთვის. განსაკუთრებით მაშინ, როცა უკრაინა მუშაობს თავისი შორმანძილზე მოქმედი დრონების უფრო მომაკვდინებელ და ზუსტ გახდაზე. ასე რომ უკრაინას ხელში საკმაოდ შთამბეჭდავი ახალი ტექნოლოგია აქვს. აი რას ნიშნავს დრონები, რომლებიც შეიძლება ასეულობით ან თუნდაც 1000-ობით კილომეტრის დაშორებიდან იმართებოდეს ომის მომავლის ტურისთვის. დავიწყებთ იმ პილოტებით, რომლებსაც ფიოდოროვი თავის განცხადებაში ახსენებს. წარსულში ამ პილოტებს სერიოზულად ზღუდავდა ის ფაქტი, რომ მათ უნდა დარჩენილიყვნენ იმ დრონების მოქმედების არეში, რომელსაც იყენებდნენ.
დამჭერი დრონების ოპერატორებისთვის ეს როგორც წესი ნიშნავდა დარჩენას იმ ქალაქებში, რომელსაც რუსეთი თავის შაჰიდებით ესმის თავს. წინა ხაზზე კი ეს ნიშნავს, რომ FPV დრონების ოპერატორებს ძალიან უკან ვერ გადაინაცვლებენ, თორემ მათი დრონები ძის ჩამოვარდება და ვერ პატრულირებენ სასიკვდილო ზონებს. აი ასე. უკრაინამ 2026 წლის მარტში რეკორდული რაოდენობის 35351 რუსი ჯარისკაცი გაანადგურა, რაც ორი სხვა თვის შემდეგ მოხდა. ამან გამოიწვია რუსეთის პირველი კვარტლის დანაკარგების მაჩვენებლის 90000 ჯარისკაცზე გადაჯარბება. ეს სიახლოვის საჭიროება პრობლემაა და სწორედ ამით ცდილობს სარგებლობას რუსეთი. უკვე ოქტომბერში Business Insider-მა გაავრცელა ინფორმაცია, რომ რუსეთმა გასცა ბრძანება მოინადირონ პილოტებზე, რომლებიც უკრაინის დრონებზე დაფუძნებული თავდაცვის უკან განან. უკრაინის დრონის პილოტები ყველაზე დიდი საფრთხეა, ყველაზე ღირებული სამიზნეები პუტინის საკუთარი დრონის ოპერატორებისთვის. სარაკეტო და ბომბები ასევე იყო რუსეთის არჩევანი, რადგან ცდილობს გაანადგუროს დრონის ოპერაციების ცენტრები, რომლებიც უკრაინამ თავის ტერიტორიაზე შექმნა. ცხადია, ეს ფრონტზე პრობლემაა. რუსეთმა იცის, რომ უკრაინის FPV დრონის ოპერატორები ხაზებიდან ძალიან შორს ვერ იქნებიან, რადგან მასაც ყავს საკუთარი დრონის ოპერატორები. მაგრამ უკრაინის ქალაქებშიც კი, სადაც პილოტები ჩამჯერ დრონებს მართავენ, რუსეთმა იცის, რომ მხოლოდ ერთი წარმატებული სარაკეტო დარტყმა საკმარისია ოპერატორების მთელი ბაზის გასანადგურებლად, რაც მნიშვნელოვნად დაასუსტებს ქალაქის თავდაცვას. ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი ასე იყო ადრე. ეხლა როცა უკრაინას ახალი დისტანციური მართვის ტექნოლოგია აქვს, რომელიც ოპერატორებს საშუალებას აძლევს დრონები უზარმაზარი მანძილიდან მართონ, ყველაფერი შეიცვალა. პილოტებს აღარ სჭირდებათ დრონების მართვის ოთახებში შეკრება. მათ შეუძლიათ გაიფანტონ და სადაც უნდათ იქ განთავსდნენ. ოპერატორებისთვის ზიანის რისკი ახლა მინიმუმამდეა დაყვანილი. თუნდაც რუსეთმა დრონით ან რაკეტით გაუმართლოს, მხოლოდ ერთ ოპერატორს გამოთიშოს. იქ კიდევ ათეულობით ოპერატორი იქნება, ყველა შეუმჩნევალ ადგილებში, რომლებიც უკრაინის დაცვაში მონაწილეობენ მხოლოდ ლეპტოპითა და საკონტროლო პულტით. თუ ომი რესურსების თამაშია, უკრაინამ ახლახან იპოვა ახალი გზა, რომ შეამციროს თავისი დანახარჯები, როგორც ადამიანური, ასევე სხვა მხრივ, და ამავე დროს რუსეთს მაქსიმალური ზიანი მიაყენოს. მაგრამ მოდი ცოტა უკან დავბრუნდეთ. ჩვენ რამდენჯერმე ვახსენეთ FPV დრონების ოპერატორები. მაგრამ ამჟამად უკრაინის დისტანციურად მართვადი ტექნოლოგია გამოიყენება ჩამჯერი დრონებში. თუმცა ეს ალბათ დიდხანს აღარ გაგრძელდება. ფიოდოროვმა აღნიშნა, რომ უკრაინის ახალი სისტემა მასშტაბურია და შეიძლება ყველგან გავრცელდეს. დაახლოებით 10 კომპანია, რომლებმაც ეს სისტემა დანერგეს, ამჟამად ყველა ჩამჯერი დრონების მწარმოებელია. ეს ლოგიკურია. რუსეთის სააერო საფრთხესთან გამკოვება უკრაინისთვის პრიორიტეტულია. მაგრამ ალბათ დიდხანს აღარ გასტანს, სანამ უკრაინის FPV დრონების მწარმოებლები ამ ახალ ტექნოლოგიას არ ინტეგრირებენ იმ დრონებში, რომლებსაც უკრაინა იყენებს ფრონტზე შექმნილ განადგურების ზონებში. ამ ტიპის ინოვაციებმა განსაზღვრა უკრაინის თავდაცვა რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ უკვე 4 წელზე მეტია და უკრაინა მხოლოდ ახლა იწყებს. კიდევ ბევრია მსგავსი, რაც მომავალში გამოჩნდება. მუშაობენ ახალ მეთოდებზე, რათა უკრაინამ შეძლოს თავისი ჩამჭერი დრონების გამოყენება. არსად წახვიდეთ, რადგან მალე გაგიმხელთ რა არის ეს მეთოდები. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ სამხედრო შოუს. თუ ასეთ ტიპის ანალიზი გსურთ იხილოთ, დარწმუნდით, რომ არხზე გამოწერილი ხართ. ჩვენ ყოველ კვირას ასე ვაანალიზებთ ყველაფერს. მოდით კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ უკრაინის ჩამჭერი დრონებს. არსებობს მიზეზი თუ რატო ამახვილებს უკრაინა ორადრებას დრონების არმიის ამ ნაწილის გაუმჯობესებაზე ვიდრე სხვებზე. ჩამჭერი დრონები ძალიან ეფექტურად ამართლებს თავს და ამას სტატისტიკაც ადასტურებს. ამ ახალი თაობის დრონებიდან ერთ-ერთი პირველი, რომელიც უკრაინამ წარმოადგინა, არის P-1 ეს დრონი შექმნილია Skyfall-ის მიერ. ის პირველად წარადგინეს 2025 წლის დუბაის ავიაშოუზე და კარგად გვაჩვენებს თუ რატომ არის ჩამჭერი დრონები ასეთი ღირებული. 3D ბეჭდვაზე დაფუძნებული კონსტრუქციით, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯებს და მას კიდევ უფრო იაფსხდის, ვიდრე დაბალბიუჯეტიანი შაჰიდის ტიპის დრონები, რომლებსაც რუსეთი უკრაინაზე უშვებს. P-1 უკვე 1000-ობით ერთეულად მზადდებოდა ყოველთვიურად, როდესაც ის წარადგინეს. დღევანდელ დღემდე რომ გადმოვინაცვლოთ, ეს ჩამჭერი დრონი ნათლად აჩვენებს, რატომ არის ის ასეთი ღირებული უკრაინისთვის. 23 აპრილის ანგარიშში Pravda იუწყებოდა, რომ მხოლოდ P-1 პასუხისგებელია 2026 წლის დასაწყისიდან რუსეთის შაჰიდის ტიპის 3000-ზე მეტი დრონის ჩამოგდებაზე. უკრაინის თავდაცვის მინისტრის მრჩეველმა ჰანა ჰოზდიამ ხაზი გაუსვა ხარჯების უპირატესობას და განაცხადა: უკრაინელმა მწარმოებლებმა შექმნეს ჩამჭერი დრონები, რომელთა საშუალო ღირებულება $3000-მდე, რაც თავდაცვის ძალებს საშუალებას აძლევს ჩამოაგდონ რუსეთის შაჰიდის ტიპის დრონების 90%-მდე. დაიმახსოვრეთ ეს პროცენტი, მასთან კიდევ დაბრუნდებით. ჰოზდიამ ასევე გაამხილა, რომ 5 ყველაზე ეფექტური ჩამჭერი დროინიდან 4, რომელსაც უკრაინა იყენებს და მან დაასახელა P-1, ასევე ადრე ნახსენები Sting, Meropsi და Bliskavka შექმნილია კერძო უკრაინული კომპანიების მიერ. მხოლოდ ერთი ამ 5-დან მზადდება უკრაინისასა და დიდი ბრიტანეთის ერთობლივი განვითარების ფარგლებში, ხოლო ყველა 5 ანადგურებს თუ უფრო ფართო ხედვით შევაფასებთ უკრაინის ჩამჭერი დრონების ეფექტიანობას, Pravda-მ ასევე გააშუქა კომენტარები, რომლებიც ფედოროვმა გააკეთა მათი გავლენის შესახებ ომზე. მარტის თვეში უკრაინის ჩამჭერმა დრონებმა რეკორდული რაოდენობის 33000 რუსული დრონი გაანადგურეს, განაცხადა ფედოროვმა. ეს რიცხვი შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ თავიდან. ჩვენ ბევრჯერ გქონდა საუბარი ჩამჭერი დრონების გამოყენებაზე რუსული შაჰიდის დრონების წინააღმდეგ, რომლებიც გრძელ დისტანციური დარტყმის დრონებია და რუსეთი უკრაინაზე უშვებს.
მართალია, ABC აღნიშნავს, რომ უკრაინის საჰაერო ძალების განცხადებით, მარტში რუსეთმა უკრაინაზე 6462 გრძელდისტანციური დრონი გაუშვა. 33000 არ ჯდება 6462-ში. ასე რომ რა ხდება? უკრაინის ჩამოგდებები მხოლოდ შაჰიდის დრონებს არ ანადგურებენ. ფიოდოროვმა ახსენა ზალა, გერბერა, მოლნაია და ორლანის დრონები, ასევე სხვა დაუკონკრეტებელი აპარატები, რაც გვიჩვენებს, რომ უკრაინის ჩამომგდებლებს შეუძლიათ მიზანში ამოიღონ არა მხოლოდ რუსეთის შაჰიდის დრონები. ასევე სამიზნეა ბარაჟირებადი დრონები, ასევე სადაზვერვო დრონები და შესაძლოა ის FPV და ოპტიკურ ბოჭკოვანი დრონებიც, რომლებსაც რუსეთი ცდილობს გამოიყენოს უკრაინის წინააღმდეგ. თუ დრონს საკუთარი საბრძოლო ქობინი აქვს, ის ხდება ჩამომგდებლის სამიზნე. და როდესაც უკრაინელი ოპერატორების ახალი შესაძლებლობა ემატება, რომ ჩამომგდებელი დრონები ასეულობით კილომეტრის დაშორებიდან მართონ, რუსეთი ახალ პრობლემას აწყდება, რომელსაც ვერ აკვარებს. მისი დრონები ნადგურდება და ვერაფერს აკეთებს, რომ ეს შეაჩეროს. ეხლა ცოტა ხნის წინ გითხარით, რომ კიდევ უფრო მეტი ჩამომგდებელი ინოვაცია მოსალოდნენ. უკრაინას ხავს პილოტები, რომლებიც ჩამომგდებლებს უზარმაზარი მანძილიდან მართავენ. შემდეგი ნაბიჯია ისეთი ტექნოლოგიების განვითარება, რომლებიც ჩამომგდებელ დრონებს მიზნებთან მაქსიმალურად დაახლოებს გაშვებამდე. აპრილის 21-ში Breaking Defense-მა გაავრცელა ინფორმაცია, რომ უკრაინამ კიდევ ერთი მსოფლიო პრეცედენტი დაამყარა. ამჯერად უკრაინამ თავისი ჩამომგდებელი დრონების ნაწილი უპილოტო საზღვაო აპარატიდან გაუშვა. ამ დრონებმა კი რუსული შაჰიდი გაანადგურეს. აქ ჩვენ ხედავთ საჰაერო და საზღვაო ინტეგრაციის ისეთ დონეს, რომელმაც რუსეთის სრულიად მოუმზადებელი დაიჭირა. უკრაინის თავდაცვის სამინისტრომ ამ ინციდენტის ვიდეო კადრებიც კი გაავრცელა და აღნიშნა, რომ ეს წარმატება 412 ნემეზისის ბრიგადამ მოახერხა. დაფიქრდით, რას ნიშნავს ეს უკრაინის საჰაერო თავდაცვისთვის. რუსეთის მრავალი შორ-მანძილზე მოქმედი დრონი თავად რუსეთის ტერიტორიიდან კი არ ეშვება, არამედ იმ უკანონოდ ოკუპირებული ტერიტორიებიდან, რომელსაც რუსეთი ყირიმში და აღმოსავლეთ უკრაინაში აკონტროლებს. ამ ინოვაციით უკრაინამ შეძლო შავი ზღვისკენ საზღვაო დრონების გაგზავნა, რომლებიც ოკუპირებული ტერიტორიიდან გაშვებული რუსული შაჰიდების წინააღმდეგ ჩამომგდებელ დრონებს უშვებენ და რუსულ შაჰიდის დრონებს აანადგურებენ იმაზე ბევრად ადრე, ვიდრე ისინი უკრაინის სიღრმეში მდებარე ქალაქებსა და ინფრასტრუქტურამდე მიაღწევენ. თუ უკრაინა შეძლებს ამ სტრატეგიის გაფართოებას, ყირიმი პრაქტიკულად გამოუსადეგარი გახდება დრონების გაშვების წერტილად. ყოველი შაჰიდი, რომელსაც რუსეთი ცდილობს ნახევარკუნძულიდან გაუშვას, შეიძლება განადგურდეს უპილოტო საზღვაო პლატფორმებიდან გაშვებული ჩამომგდებელი დრონებით, რომლებიც უკრაინის სიღრმეში მყოფი ოპერატორების მიერ იმართება. ეს არის ღრმა საჰაერო თავდაცვა და ეს ის რამ, რაც ჩამომგდებელი დრონების შესაძლებლობებში აუნდობებში არ უნდა შედიოდეს. მეორეს მხრივ, ბევრი რამ არის, რაც უკრაინას თითქოს არ უნდა გაეკეთებინა, მაგრამ მაინც გააკეთა. შავი ზღვის ფლოტის გაწმენდა, რამაც უკრაინის საზღვაო დრონებს ამგვარი გამოყენების შესაძლებლობა მისცა, ერთ-ერთი ასეთია. რუსეთი იძულებული გახდა თავისი ოდესღაც საშიში ფლოტი ყირიმიდან გაეყვანა, რადგან უკრაინის დრონებმა და რაკეტებმა მისი მესამედი გაანადგურეს. ამ უახლესი ინოვაციით უკრაინა შეძლებს ისარგებლოს ამ გაყვანით და თუ საზღვაო დრონები, რომლებიც ჩამომგდებელ დრონებს ატარებენ, შემთხვევით ისეთ სამიზნეს გადააცლებიან, რომლის განადგურებაც ღირს, ისინი ამას გააკეთებენ, რადგან იციან, რომ შეტევაში დაკარგული ჩამომგდებელი დრონები თვითონ მხოლოდ რამდენიმე 1000 დოლარი ღირს. გულწრფელად რომ ვთქვათ, ეს უკრაინის მხრიდან ბრწყინვალე ნაბიჯია. და ეს ერთადერთი ახალი მეთოდი არ არის, რომელსაც უკრაინა იყენებს იმისთვის, რომ თავისი ინტერსეპტორები რუსეთის შორ მანძილზე მოქმედ დრონებზე მიუშვას. ზუსტად ერთი დღის შემდეგ, რაც საზღვაო ხომალდის ინოვაციის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა, მილიტანიმ გამოავლინა, რომ უკრაინამ ასევე დაიწყო ინტერსეპტორი დრონების გაშვება, რომლებიც ცაში დედა დრონებზე არიან მიმაგრებული. კონკრეტულად უკრაინა იყენებს თავის თორა დრონს, როგორც ინტერსეპტორების საჰაერო მატარებელს. ელექტროვერსიის შემთხვევაში ფრენის ხანგრძლივობა აღწევს 80 წუთს, ხოლო შიგაწვისძრავით აღჭურვილი ვარიანტის შემთხვევაში 240 წუთს. თორა A-ის მოქმედების რადიუსი აღწევს 4 რადიუსი აღწევს 400 კილომეტრს. ეს არის იდეალური ლოიტერინგი დრონი და უკრაინა მას წარსულში სადაზვერვო მისიებისთვის იყენებდა, მაგრამ მას ასევე აქვს ორი საკიდი ფრთების ქვეშ, თითქმის როგორც მინი გამანადგურებელს. უკრაინას შეუძლია ამ საკიდებზე ორი ინტერსეპტორი დაამაგროს და მათ რაკეტებივით გაუშვას შემომავალი შაჰიდების გასანადგურებლად. კიდევ ერთხელ, ეს ბრწყინვალეა. ინოვაციური თითქმის არ არის საკმარისი სიტყვა ამ განვითარებისთვის. უკრაინას აქ ერთი დრონი ჰყავს, რომელსაც შეუძლია საათობით იფრინოს ჰაერში და ეძებოს შემომავალი შაჰიდები. დაამატეთ ამას დისტანციური ტექნოლოგია, რომელიც უკრაინის ჩამჭრელ დრონებშია ჩაშენებული და მიირებთ მეორად იარაღს, რომელსაც სურვილისამებ გაუშვებთ და იდეალურად მიფრინავს სამიზნისკენ, რომელიც შეიძლება Thor-ის გარე დიაპაზონის ფარგლებსაც კი სცდებოდეს. წარმოიდგინეთ ორი ოპერატორი, თითოეულს თავისი ლეპტოპი და კონტროლერი აქვს, რომლებიც ძალებს აერთიანებენ ამ დრონების გამოსახენებლად. ეს წარმოუდგენელი გამჭრია ხობის დონეა უკრაინის მხრიდან. ეს კიდევ ერთ რამეს გვაჩვენებს. რუსეთი ვერასდროს შეძლებს უკრაინის ინოვაციებზე საკმარისად სწრაფად ადაპტირებას. რამდენიმე თვის წინ ეს იყო ჩამჭერი დრონები. დღეს კი ჩამჭერები სხვა დრონებიდან ეშვება და მათ ოპერატორები მართავენ, რომლებიც შეიძლება კიევში დივანზე ისხდნენ, როგორც რუსეთს გონია. ყველაფერი, რასაც ახლა უკრაინიდან ხედავთ, ემსახურება მისი საჰაერო თავდაცვის გაძლიერებას. მიუხედავად იმისა, რომ ახლა უკრაინა გრძელდისტანციური დრონების მიმართულებით რუსეთზე წინ დგას, რუსეთი მაინც ყოველთვიურად ათასობით თავის შაჰიდსა და სხვა დრონს აგზავნის უკრაინაში. უკრაინა მიცის, რომ ეს დიდი პრობლემაა. შაჰიდების ჯგუფები აეროდაცვას აბნევს, რაც რუსეთს ბევრად უფრო საშიში ბალისტიკური და ფთოსანი რაკეტების გარღვევის საშუალებას აძლევს. ამ საფრთხის წინააღმდეგ ფიოდოროვი ამბობს, რომ სურს უკრაინა იმ დონემდე მივიდეს, რომ რუსეთის რაკეტების მინიმუმ 95% იჭერდეს. ეს ნამდვილად ამბიციური მიზანია, მაგრამ თანდათან ძალიან მიღწევად ის ჩანს.
უკრაინას, რომელიც აგრძელებს იმ დამცავი სისტემების განვითარებას, რაც აქ განხილულ ინოციებნა, ეს ძალიან დაეხმარება. ტექნოლოგიას, რომელიც თავდაპირველად მოკლე დისტანციის გადაწყვეტად იყო განკუთვნილი, ახლა იმდენად გაუზარდეს მოქმედების არეალი, რომ შეუძლია შაჰედის დრონების მასივებს ჯერ კიდევ მანამდე გაუმკლავდეს, სანამ ისინი მიაღწევენ იმ სააერო თავდაცვას, რომლის გადატვირთვაც ამ მასივებს უნდა მოეხდინათ. უკრაინა უკვე იწყებს მიახლოებას თავის 95%-იან მიზანთან. ევროპული პოლიტიკის ანალიზის ცენტრის ინფორმაციით, 3 აპრილს რუსეთმა დაიწყო შეტევა, რომელიც 569 ჭურვს მოიცავდა. უკრაინამ მოახერხა ამ ჭურვებიდან 551-ის განადგურება, რაც თითქმის 94%-იან ჩაჭრის მაჩვენებელს იძლევა. კიდევ 1% და მიზანი მიღწეული იქნებოდა. მართალია ეს მონაცემები ერთ რუსულ იერიშს ეხება, მაგრამ თუ მარტის თვეს გადავხედავთ, უკრაინა 95%-ს უახლოვდება. ასევე 3 აპრილს უკრაინის თავდაცვის სამინისტრომ გამოაცხადა, რომ უკრაინის საჰაერო თავდაცვამ შეძლო რუსეთის დრონების 90.25% და რაკეტების 74% ჩამოეგდო, რაც საერთო ჯამში 99.9%-იან ჩაჭრის მაჩვენებელს ნიშნავს. უკრაინა უკვე სწორ გზაზე დგას. ოპერატორებს, რომლებსაც შეუძლიათ გადამჯერი დრონების მართვა საკუთარ დივანზე მჯდომებმა, შესაძლოა სხვა ქვეყნებიდანაც კი. ეს ნიშნავს, რომ ისინი უსაფრთხოდ მუშაობენ და ამავდროულად უფრო მეც აკეთებენ უკრაინის ჩაჭრის მიზნების მისაღწევად. აქ ჩვენ ვხედავთ რაღაც დიდი საქმის დასაწყისს, საჰაერო თავდაცვის ახალ ვერსიას, რომელიც აკმაყოფილებს მრავალფენიან მოთხოვნას, რაც ფიოდოროვმა დაასახელა. და ამას აკეთებს დრონებზე დაფუძნებული ტექნოლოგიებით, რომლებიც ბევრად იაფი და ჭკვიანურია, ვიდრე შაჰიდის ტიპის დრონები, რომლებსაც რუსეთი იყენებს. უკრაინა ყველაფერს გააკეთებდა, რომ ეს ტექნოლოგია ომის უფრო ადრეულ ეტაპზე ქონოდა, მაგრამ ახლა უკვე აქვს. კიდევ ერთი ინოვაციების სერია, რომელიც პუტინის შეჩერების აუცილებლობამ დაბადა, უკვე ჩვენს წინაშეა და ეს რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური სტრატეგიისთვის დამღუპველია. დღეს ეს არის გადამჭერი დრონები, რომლებსაც დივნებიდან მართავენ. ხვალ ეს შეიძლება იყოს FPV და სადაზვერო დრონები, რომლებიც საბრძოლო ზონებში ასობით მილით დაშორებით იფრენენ და ისეთივე ეფექტურები იქნებიან როგორც ყოველთვის. ამავე დროს უკრაინას მისცემენ საშუალებას მეტი ჯარისკაცი დაიცვას. თუ ცოცხალი ძალის შენარჩუნება უკრაინის პრიორიტეტია, მაშინ ასეთი საჰაერო დრონების არმიის განვითარება არის გზა, რომლითაც ის თავის ხალხს იცავს. არც კი გვეგონა, რომ ასე მოხდებოდა. გვაინტერესებს კიდევ რა ხრიკებს ამზადებენ უკრაინის სტრატეგები, რაზეც ჯერ არაფერი გვსმენია. უკრაინის რობოტული არმია რეალურია და არა მხოლოდ ის, რასაც ცაში აკეთებს, გამოიწვევს პუტინის გაბრაზებას. მიწაზე უკრაინის რობოტები კიდევ უფრო მეტ უპრეცედენტო მიღწევას აღწევენ. ისინი მტერს ანგარიშს უსწორებენ და ათავისუფლებენ ტერიტორიებს და შეგიძლიათ გაიგოთ როგორ, თუ ჩვენს ვიდეოს ნახავთ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ The Military Show, რომ არ გამოგჩეთ უკრაინის გენიალური ინჟინრების შემდეგი წარმოუდგენელი გამოგონება. და როგორც ყოველთვის, მადლობა ყურებისთვის.